კახეთში წარმოიდგინე რა, ვიღაცა კაცი არის, აი რაღაცას რომ მოყვები რა, რაღაცა ტრაგედია სადღაც დატრიალდა ხიდი ჩამოინგრა, ყველა ვახ რაღაცა შეიცხადებენ ისაც, უარესი შეიძლება მომხდარიყო. იქ რაღაცა სადღაც აფეთქდა რაღაცა უარესი შეიძლება მომხდარიყო და ყველაფერზე რა, აი რაც გინდა მოყევ, უარესი შეიძლება მომხდარიყო. ბირჟაზე მოილაპარაკეს, ეხლაო რომ მოვაო, ისეთი რაღაცა მოყვეთო, რომ ეგეთი რამე ვერ ათქვასო რა და თურმე მართლა მოხდა სოფელში ეგეთი ამბავი, ეს რომ მოვიდა ამას უყვებიან. იო. გაიგეო აი გვერდზე სოფელში ვარიო, თედო. სახლში მისულაო და თავის ცოლსო კაცო საყვარელთან არ შეუსწრაო. ეს ცოლიც მოკლაო დედაკაციო. საყვარელი ძე დააყოლა და თავიც მაიკლაო. და ეხლა ამის რეაქციას ელოდებიან რა. უარესი შეიძლება და მომხდარიყო. გაგიჟდნენ რა, როგორ უარე, რა უნდა მომხდარიყო უარესი? ერთ სამი საათი ადრე რომ მისულიყო სახლში, მეც მომკლავდა ეგ უხირი..